პირველი მთავრობის ხდომა ირაკლი კობახიძის ხელმძღვანელობით პირდაპირი ჩართვა რამდენიმე წუთში. Მოგზაურების რეკორდული მაჩვენებელი ვიზიტების რაოდენობა 7 მილიონს გადააჭარბა. Მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა 11-ზე. Ამ წუთებში მთავრობის ადმინისტრაციაში ირაკლი კობახიძის ხელმძღვანელობით მინისტრთა კაბინეტის ხდომა იწყება, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. Მოგესალმებით, დღეს იმართება პირველი სხდომა, მთავრობის პირველი სხდომა, ახალი შემადგენლობით მინდა ყველას წარმატებები გესურვოთ. წინა წლების განმავლობაში ძალიან ბევრი რამ გაკეთდა, თითოეული თქვენგანის მონაწილეობით, ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის და ამის კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაგიხადოთ და ასევე კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ ირაკლი ხარიბაშვილს სამი წლის განმავლობაში. Taurobis, metaurobis, tuista, zalim beruriams, kaki te bistui, șoani, kvetnis, tuista. Ramdel mi s-a gădat rogat, zgodul e bami, da, gavat sno, s-a zgodat e bas, ugot sno bilia, princip și rom, biruele, vicepremieri, supliva musileba, taikis reba, economic sedan, kratigam, tervis, milis, matun, Levan David Hašos, masarman te bimi dau suro, kautun teatologians, kulturis, desportis, milis, taikis reba, sakartulus, vicepremieris. Მოვალეობა აგრეთვე ბატონ ირაკლი ჩიქოვანს, თავდაცვის მინისტრს და ეკისრება საქართველოს ვიცე-პრემიერის უფლებამოსილება გვაქვს ცვლილება ასევე მთავრობის ადმინისტრაციაში, მთავრობის სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტის უფროსი გახდება ბატონი მიხეილ ფეიქრიშვილი, თითოეულ თქვენგანს მინდა წარმატებები უსურვო. გასული კვირა იყო ძალიან მდგენეული ჩვენთვის. სტიქია ასევე უბედურმა შემთხვევა იმსხვერპლა 14 ადამიანის სიცოცხლე კიდევ ერთხელ გამოთქვა სამძიმარს დაღუპულთა ოჯახის წევრების მიმართ, ახლობლების მიმართ. ადგილზე გავეცანი სტიქიის ალიკვიდაციო სამუშაოებს და მინდა აღნიშნო, რომ როგორც სახელმწიფო უწყებებმა, ასევე ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა გააკეთეს ძალიან ბევრი რამ, იმოქმედეს ძალიან სწრაფად, ძალიან მალე აღდგა ელექტროენერგიის მიწოდება, ასევე ბუნებრივი აირის მიწოდება ასეულობით სოფლისთვის, სადაც იყო პრობლემა სტიქიის გამო, ასევე ძალიან სწრაფად გაიწმინდა საავტომობილო გზები, აღდგა საავტომობილო მოძრაობა შესაბამის მონაკვეთებზე. 400 საცხოვრებელი სახლი იყო დაახლოებით დატბორილი, საიდანაც 300-ზე მეტი შემთხვევაში უკვე დასრულდა ამოტუმბის სამუშაოები. საბოლოო დასკვნის მომზადებამდე უსაფრთხო ადგილზე გადაყვანილია 296 ოჯახი. ასევე შეფასდა ზარალი, მზადდება სათანადო დოკუმენტაცია იმისათვის, რომ გაიცეს კომპენსაციები, განაცხოვრება შესაბამის ოჯახებზე. საჭიროების შემთხვევაში ამისათვის ცენტრალური ბიუჯეტიდანაც იქნება გამოყოფილი თანხები, რესურსები. მე მინდა მადლობა გადაუხადო შესაბამის სამინისტროებს, ვინც ყველაზე აქტიურად იყო ჩართული სტიქიის შედეგების ალიკვიდაციო სამუშაოებში. ეს არის შინაგანსაქმეთა სამინისტრო, ეს არის ინფრასტრუქტურის სამინისტრო, ეს არის გარემოს დაცვის სამინისტრო, ასევე მადლობა მთავრობის ადმინისტრაციის რეგიონულ დეპარტამენტს, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს, მაშველებს, ზოგადად ყველა იმ ადამიანს, რომელიც ამ სამუშაოებში იყო ჩართული. Zogada ჩვენი ქვეყანა დგას სერიოზული გამოწვევების წინაშე, ჭირდება ჩვენი ეკონომიკის სწრაფი განვითარება, ჭირდება დაწყებული მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტების ბოლომდე მიყვანა, ჭირდება ქვეყნის თავდაცვისუნარიანობის უსაფრთხოების კიდევ უფრო მეტად გაძლიერება, ჭირდება განათლების ჟანდაცვის სოციალური დაცვის სისტემების კიდევ უფრო მეტად გაძლიერება, ასევე სრულმა კულტურაზე, სპორტზე, ახალგაზრდობის მიმართულებით, ასევე ჩვენი ქვეყნის საგარეო პოლიტიკური პოზიციების კიდევ უფრო მეტად გაძლიერება არის ბუნებრივია საჭირო. იმისათვის, რომ მაქსიმალურ შედეგებს მივახციოთ, უნდა იფუძნებოდეს ჩვენი საქმიანობა, მთავრობის საქმიანობა ძალიან მყარ პრინციპებს. პირველ რიგში მე მიმაჩნია, რომ საქართველოს მთავრობა უნდა იყოს მაგალითის მიმცემი ყველასთვის, გამჭვირვალობისა და ანგარიშვალდებულების თვალსაზრისით. ჩვენი თითოეული გადაწყვეტილება უნდა იყოს მაქსიმალურად ღია მოქალაქეებისთვის და იგივეს მოვითხოვთ ყველა სხვა სახელმწიფო უწყებისგან. ასევე ჩვენ მუდმივად უნდა ვიზრუნოთ ჩვენს მიერ შესრულებული სამუშაოების ხარისხის მუდმივად გაუმჯობესებაზე. ხარისხების მინიმუმამდე დასაყვანად უნდა გავაძლიეროთ ხარისხის კონტროლის და ზედამხედველობის ყველა
შესაბამისი მექანიზმი, იგივე ხება საზოგადოებრივი მომსახურების ხარის, სადაც მინიმუმამდე უნდა დავიყვანონ ჩვენი მოქალაქეების პრეტენზიები სერვისების ხარისხთან დაკავშირებით და ზოგადად გადაწყვეტილებები ყველა თემასთან დაკავშირებით უნდა იყოს მიღებული საზოგადოებასთან, სპეციალისტებთან, დარგის წარმომადგენლებთან ძალიან ფართო კონსულტაციების საფუძველზე. Ყოველთვის როცა ვიღებთ გარკვეულ გადაწყვეტილებას, საზოგადოებას მაქსიმალურად ფართოდ უნდა განუმარტოთ ამ გადაწყვეტილების შინაარსი, გადაწყვეტილების მიზეზები, ეს უნდა იყოს ჩვენი საქმიანობის ერთ-ერთი სახელმძღვანელო პრინციპი. Ნუ ერთ-ერთი აქტუალური საკითხია რესპუბლიკური სამართლების საკითხი და ამ შემთხვევაშიც გვჭირდება შესაბამის დარგის სპეციალისტებთან, ექიმებთან, სამართლების კოლექტივთან აქტიური კონსულტაციები იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში სათანადო გადაწყვეტილებები მივიღოთ. Ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი შედეგები კორუფციასთან ბრძოლის თვალსაზრისით, კორუფციის სიმცირის თვალსაზრისით, რასაც ძალიან ბევრი საერთაშორისო კვლევაც ადასტურებს, თუმცა აქაც ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო მაღალი ამბიციები უნდა ჰქონდეს და ჩვენ უნდა ჰქონდეს იმის ამბიცია, რომ ამ თვალსაზრისით ვიყოთ მსოფლიოს მოწინავე ქვეყნებს შორის, რაც არის აბსოლუტურად რეალისტური ამოცანა. მთავარია, რომ აქტიურად ვიმუშაოთ ამ ყველაფერზე. ზოგადად, ჩვენ გვყავს ძალიან ძლიერი სამთავრობო გუნდი და დარწმუნებული ვარ, რომ ერთად ძალიან მნიშვნელოვან შედეგებს მივახცევთ. ყველაფერი არის ჩვენი მიზანდასახულობის, პრინციპულობის, თანამედროვე საქმიანობის, შრომისმოყვარეობის საქმე, რასაც არც ერთგვარად არ აკლია. კიდევ ერთხელ მინდა გესურვოთ წარმატებები. დიდი მადლობა. Შეგვიძლია გადავიდეთ სამუშაო რეჟიმზე. Ეს იყო პირდაპირი ჩართვა მთავრობის ადმინისტრაციიდან, უსმენდით პრემიერ-მინისტრს ირაკლი კობახიძეს. პარლამენტი ევროკავშირის 9 პუნქტზე მუშაობას განაგრძობს. მიმდინარე კვირას საკანონმდებლო ორგანოში მორიგი სამუშაო შეხვედრა გაიმართება. განიხილება ყველა ის საკითხი, რომლებიც 9 პრიორიტეტიდან გამომდინარეობს და პარლამენტის კომპეტენციას წარმოადგენს. შეხვედრაზე ოპოზიციამ საკუთარი პოზიციები უნდა წარმოადგინოს. აქვთ თუ არა პარტიებს უკვე კონკრეტული გეგმა? ნინო არღულიანი გვერდება თემით პირდაპირ ეთერში. Ქეთი, ევროკავშირის 9 პრიორიტეტი, როგორც ჩანს, ოპოზიციისთვის პრიორიტეტი სულაც არ არის, რადგან ოპოზიციური პარტიები ამბობენ, რომ პარლამენტში მიმდინარე პროცესი, სამუშაო ჯგუფი არის ფარსი და შესაბამისად კონკრეტული წინადადებების წარდგენას არ აპირებენ. ამის შესახებ განცხადება დღეს სტრატეგია აღმაშენებლის წარმომადგენელმა გააკეთა, რაც შეეხება პარტია გირჩს. გირჩი ამბობს, რომ მათი წინადადება სასამართლოში ნაფიცმსაჯულებთან დაკავშირებით სამუშაო ჯგუფმა არ გაიზიარა, შესაბამისად კონკრეტული წინადადებების შეთავაზებას აღარ აპირებენ. რაც შეეხება მართველ პარტიას, ეს მოულოდნელი არ ყოფილა მართველი პარტიისთვის, რადგან ქართული ოცნება დარწმუნებულია, რომ 12 რეკომენდაციის შემდეგ ოპოზიციის ბოიკოტი უკვე 9 რეკომენდაციის მიმართ გაგრძელდება და აქვე მართველი პარტია ამბობს, რომ არჩევნებზე ამომრჩეველი შესაბამის გადაწყვეტილებას მიიღებს, რადგან არც ერთ პოლიტიკოს არ ეპატიება ქვეყნის ევროპული მომავლის საბოტაჟი. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი დაჭკვერებული წესით საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებისთვის. Ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ გამარჯვების კოალიცია იმისთვის, რომ ამ პროცესში მაქსიმალურად ვიყოთ ჩართულები, თუმცა იგივეს მოლოდინი არ გვაქვს ქართული ოცნების მხრიდან. მე მჩება შტაბეჭდილება პრემიერ-მინისტრთან უკვე გამართული დისკუსიების შემდეგ პარლამენტში, რომ ისინი არ აპირებენ 9 პირობის შესრულებას. გააჩნია რამდენად შევამჩნევთ მზაობას ჩვენს კოლეგებს, რომ რამის შეცვლა და გაკეთება უნდათ. ვინაიდან ჩვენ ასეთი მზაობა წინა შეხვედრაზე არ შეგვიმჩნევია, ჩვენ სამომრჩევლებს წარუდგენთ ზოგადად, როგორ მიგვაჩნია ამ 9 პუნქტის შესრულება. იმისთვის, რომ მათ იცოდნენ ჩვენ დამოკიდებულება რა არის, მაგრამ რაც შეეხება ქართულ ოცნებას, მე მგონი ისინი ღია დაცხადებენ, რომ სინამდვილეში არაფრის შესრულებას არ აპირებენ და რაც მათ წარმოადგინეს როგორც შესრულება, ის არაფერ კავშირში არ არის შესრულებასთან. სინამდვილეში ცხანაბიძე მუშაობა, ეს არის თითოეული პოლიტიკური პარტიის ვალდებულება. ოპოზიცია ცდილობს სხვანაირად წარმოაჩინოს და ფაქტობრივად ისინი ამბობენ, რომ გაურბიან პასუხისმგებლობას და მხოლოდ სპეკულაციებისთვის ჭირდებათ ამ პროცესში ჩართულობა. ან თავიდანვე ბოიკოტს უცხადებენ არა ამ პროცესს, არამედ საქართველოს ევროინტეგრაციას.
integrației scăzut. Ucetezi arom chiar tot matvisic neba. Spirul ex ucetezi vina idan. Es, cine-mi dulești? Ma tip asupris gablobis. Naționalizaris, romelit valdebul niarian. Romaigon, dar ai mecetili neba. Rogor surtrom. Armoacine andres. Magram saboroi jam și vin rogor chiar teba. Amis mihedui trasagorile. Ce ni s-a zogat deba? Titeul matcans proporțiurat cam utans. Verdict, Mondeo nu ar ce vrea. Opoziția, Robert Tormet recomandația zem. Araperi sabotajul de dar, gau că te biat, tavi antigenima condat, Brusel ma utharu, este că nigeri ma, carga cei nahetul, sakatul, mister, candidat statuse, e halaci kneba e give. Aseti u gunure, barogușele, baroța, schra recomandația, Brusel se uscat semuli, dar șen mi dihar șen e recomandație. Visa știe, Hazarat recomandă, Hazarat Zemihebs, Rukavši Šimas, Sakartvelos, tu, Gaharia Mihebs. Elementarul ad masacul era zrune, berus, a zugat de bombe, cargat gaigo, rari, tetri, rari, șavi, mitumete se ham, gașiprul opoziției, cargatul cu repsom, arapristavi arak. Amitom, Ananat Slușuli, Kragatas Dajabnista, Armul Adgenstro, este gaigo, Sakartvelos, Eurointegrație, Zevrat, Kondamas, Tavisi, Jamon Čeveli, Arugereps. Eurocaușirii scrie prioritatea în decaușirea bitmacurabil mai țisrom pirueli sa mușaușe hodra. Sakartvelos os parlamentul cu gai marta, mim dinare cu irașic neba meoreșe hodra, da, martoli partia opoziției și tava zebepse o debatum țara gurțmo isminet, opoziția concret ulițina de debebis gajgere basa arci carops. Ițitrom am proces boicoti, opili banchi rebis partia, lelo mu cu gama uțhada, lelo am proces și armonațiile obsagni și nu tanda cașirea bitmartoli gundike am bobstrom, Europa. Uli Momauli sabotaje arcert partia sarepatieba. Madlovan Nino Arhulians. Statisticii eronul masam sa hurmam tliani și da producții eronului angarișe bismonat seme bigana ahla. Utrebis informații, statisticii urima ce ne blebis sarta și urso partneri reptan consultație bitgada și sinjada și procedura covel huțelița ciert helaris recomandebuli. Nini Ciubini zeguert treba detalepit. Eronul angarișta sistema romelic telric macroeconomicul maționablob sa ertienem statisticis eronul masam sa hurma gadaitoala da is aseve moițau sunt lian și de producțați. Rogărți monațam bișe grove baze pasohis mgebel uțe bași ganmart aven am și întoava și informații zgana hlăbisa smohta monațam bis ca un job seba hariskis aseve ahalic la obiș chat are bada metodologii șețula. Rece heba congratulat metodologie am și întoava și mohta gairos. Eurostat da, aseve sua, saierta șoriso, sa finanso organizație, bis metodologii, catolistineba, rama cețola, gadatulis sistema. Și sa pamisat, am șunt hova și mohta, hariskis ca un job seba, concret ulat e get with rom, ahali metodologii, gadatulis șemdeg, orietas osta summit list, economic urizer disma, cionebeli, șuidi procent idan, șuidim tel hut procent am de gaizarda. Munacemta, gadas injuis, procesi. Tulile bebi, gahurțile bule, active bebi, și ele bă, orgi gupa ce am ocalibot, piroile ies gahlaut. Munacepta, tsaros, ca ugiobe seba, da, metodologiuri, hasiatis, tulile bebi. Munacepta, revizii, ședegat, mi uret, este ședegebi. Tuliane și de producte, este moțuloba, mim dinare pasep și tuliane și de producte, gaizar, da, da, ahlobit, noi tele și dimiate de procentit, da, și adgina, otchmoțim tele ori miate de miliarde de lari, tlien și de producte, smoțuluba, iertul mosahleze, gahta, orieta sus de samtel, sa arvata sa samuzdati americului dolari, da, economicuri este tina stari maciunebeli, orieta sus de samtel, și de procentit, da, ca izer da, și de nahevar procentat. Eronul angarișe bis monacemeb polus, orietes hramec elsgadaitoala, hariskis kaum jobese bis miznit, da aseve saertashorso standardebtan shesabamisobashi. Moqvanis miznit rekomendirebulia rom sakstatma qvel khuts tselitsatshi gadaitoalos akhali metodologiit monacemebi. Pirdapir etershi Nini Čubinidze saobrobda. Mogzaurebis rekorduli maćvenebeli vizitebis raodenobam cels rekordul nishnuls 7 milions gadaaćarba. Turizmisgan miğebuli shemosavali 2023 cels 4 miliard dollarze meti iqo, rats 2019 cris analogiur maćvenebeltan shedarebit 27.4%-ian zrdas nishnos. Statistika turizmis eronulma administratsiam tsarmoadgina, upro met detals anuki Čxikvadze moguqoba.
Ketiam recordului matchul neblit, tamam a ceguzli alt quatrom, sertașorisom, ogzautatuis, sakartolotausi, istorit, culturit, da, tradiție bitaris, namdulat mimzi dueli, da, sa intereso kwekana, 8 miliarde dolari ze meti șemovi, da, turzmi, da, noriatas, odzda samcals, kwekana și da, 7 milioane ze meti sertașorisom, ogzaurim, opebo, da, sakartoloși am perioci. Rogorcici, toriatas, odzda samiceli, turzmi, sa administrații, გამოწვევით სავსეც ელი იყო, რადგან სექტორი ამდრომდე ცდილობს გაუმკლავდეს მიყენებულ ზარალს პანდემიის პერიოდში, პანდემიის პერიოდამდე არსებულ საწყის მონაცემებს დაუბრუნდეს და დღეს გამოქვეყნებული სტატისტიკით თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ პანდემიის პერიოდამდე არსებული მონაცემების 71% აღდგენილია ტურიზმის ადმინისტრაციაში, ასეთ მაჩვენებელს უკავშირებენ სწორ სტრატეგიულ პოლიტიკას. მათი განცხადებით საქართველოს არა მხოლოდ ტურისტთა რაოდენობა გაზრდილი, არამედ ასევე გაუმჯობესებულია ტურიზმის სექტორში არსებული მომსახურების სფეროც. Ჩვენ შევძელით და კერძო სექტორთან ერთად არა მხოლოდ სრულად აღვადგინეთ ის რეკორდული შემოსავლები, რომელიც ჩვენ ქვეყანას ტურიზმიდან ჰქონდა პანდემიამდე 2019 წელს, არამედ გავაუმჯობესეთ ეს მონაცემები 26%. შედეგად ჩვენმა ქვეყანამ ტურიზმიდან მიიღო 4 მილიარდ 100 მილიონზე მეტი ამერიკული დოლარი შემოსავლის სახით. შევძელით და შემოვიყვანეთ არაერთი ევროპული ავიაკომპანია, ასევე ავიაკომპანია ინდოეთიდან, რამაც ხელი შეუწყო ჩვენი ტურისტული ბაზრის დივერსიფიცირებას. Მიმდინარე წელს ჩვენ გვაქვს ძალიან ამბიციური გეგმები ტურიზმისა და ავიაციის ინდუსტრიის კიდევ უფრო მეტად გაძლიერების და განვითარების. სწორედ ამიტომ ძალიან ბევრ შრომას ვდებთ იმისთვის, რომ უფრო მეტად გაიზარდოს ჩვენი ქვეყნის ცნობადობა, კიდევ უფრო მეტ და მნიშვნელოვან ღონისძიებას ვუმასპინძლოს ჩვენ ქვეყანაში, ქონდეს მეტი პირდაპირი საჰაერო ცდომა ჩვენი ქვეყნისთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვან ქვეყნებში და განსაკუთრებით გამოვყოფდი ევროკავშირის წევრ ქვეყნებს და დარწმუნებულები ვართ, რომ აი ამ სამოქმედო გეგმით, ხედვითა და პოლიტიკით, რომელიც საქართველოს მთავრობას აქვს, კერძო სექტორთან მჭიდრო თანამშრომლობით წლევანდელი წელი იქნება ყველაზე წარმატებული წელი ისტორიაში, რაც კი ჩვენ გვქონია. საქართველოს ისტორიაში ეს არის პირველი პრეცედენტი, როდესაც ტურიზმიდან ასეთი ოდენობის შემოსავალი მიიღო ქვეყანამ. რაც შეეხება ტურისტულ და საერთაშორისო მოგზაურებს, ხაზგასასმელია, რომ 2019 წელს თან მიმართებაში დაახლოებით 75%-ით აღდგა საერთაშორისო მოგზაურები, რაც 7 მილიონზე მეტი მოგზაური მიიღო საქართველომ. თუმცა გვინდა ხაზი გაუსვათ ტურისტულ ვიზიტებს, რომელიც რეალურად 4 მილიონს გადააჭარბა, 4.5 მილიონს გადააჭარბა, რაც 2019 წელთან მიმართებაში თითქმის 100%-იანი აღდგენა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია მუდმივად ახორციელებს სტრატეგიულად მნიშვნელოვან თავის სტრატეგიულად მნიშვნელოვან ქვეყნებში კამპანიებს, გამოფენებს, ამას მუდმივი სახე აქვს და თავის შედეგი, რა თქმა უნდა, მოაქვს. Ტურიზმის ადმინისტრაციაში კიდევ უფრო პოზიტიური მოლოდინები აქვთ 2024 წლისთვის. როგორც იცით, ადმინისტრაცია აქტიურად მუშაობს საქართველოს პოპულარიზაციისთვის, რაშიც საერთაშორისო მედია საშუალებებიც არიან ჩართულნი. Ეს ანუ კიჩხიკვაძე იყო. Თბილისის საქალაქო სასამართლომ დააკმაყოფილა პროკურატურის შუამდგომლობა და ეგრეთ წოდებული თაღლითური კოლცენტრების საქმეზე გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის მიერ ძებნილ პირს, საქართველოს ტერიტორიაზე დაკავებულ ალბანეთის მოქალაქეს სამთვიანი საექსტრადიციო პატიმრობა შეუფარდა. ის ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის მიერ ჩადენილი მრავალეპიზოდიანი თაღლითობის და ფულის გათეთრების ფაქტებზე წარმოებული გამოძიების ფარგლებში იძებნებოდა. ძებნილი უცხო ქვეყნის მოქალაქე ორგანიზებულ დანაშაულებრივ ჯგუფში მაღალ პოზიციას იკავებდა და 50-ზე მეტი ადამიანისგან შემდგარ ჯგუფს ხელმძღვანელობდა. Ძებნილი უცხო ქვეყნის მოქალაქე ორგანიზებულ დანაშაულებრივ ჯგუფში მაღალ პოზიციას იკავებდა და 50-ზე მეტი პიისაგან შემდგარ ჯგუფს ხელმძღვანელობდა. ის კლიენტთა მხარდაჭერის მენეჯერის პოზიციიდან ჩართული იყო ტრანსნაციონალური დანაშაულის ჩასადენად შექმნილი ელექტრონული პროდუქტებისა და სერვისების მთელი პორტფელის განაწილებასა და შემდგომ მხარდაჭერაში, რომელთა გამართულ მუშაობაზეც დამოკიდებული იყო სხვადასხვა ქვეყნებიდან მოქმედი თაღლითური კოლცენტრების საქმიანობა. დანაშაულებრივი საქმიანობის შედეგად გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის მხოლოდ ბავარიის მიწის ტერიტორიაზე მცხოვრებ იდენტიფიცირებულ დაზარალებულთა რაოდენობა 1000 პირს აჭარბებს, ხოლო მიყენებული ზიანის ოდენობა 52 მილიონ ევროზე მეტია. ქრონიკა 11 საათზე დასრულებულია, ეთერში ზუსტად 13-ზე დაუბრუნდებით დროებით.